West Side Baby, ჯგუფი რეპრაისი ბათუმიდან. რამდენი ხართ რა ამბავია? 2011 წელი რეპრაისი უკვე თქვენს ქალაქშია. წუთი მაქცია, ფეხურა და ანარქია. თამთიკე გამოგჩა. მე დავიწყებ. არა, სულ შენ შეყავს, ახლა მე რა. კარგი, მიდი. გამარჯობა, აჭარა კი არა და გურია და კი არა და თბილისი ლავ, მე ფრიად მოხარული ვარ რომ თქვენს ქალაქში გაურეპავ. მე სად არ ვიყავი რა არ მინახია. კაჩო, კაჩო. ვიცი რომ მოგზაურობ, მაგრამ ეს სხვა მელოდიაა. შენ რო არ შემეწინააღმდეგო, არ შეგიძლია, ხო? სიმღერა რუსთავი იონისთვის. აჰა. Yeah. სიმღერა რუსთავი იონისთვის, აჰა, მზად არი, მისამღერი გვახდა და კიდე მოდი უნდარანი. ხო და მოდი იმჯერად სიმღერის დარწმუნება. ჩვენ ტელევიზიას ეს სიმღერა არ უხდება. მე მგონი არც და გაუფებას არ შევეხე. არ მოჭიაზე მორალსა და კანონებს. აბა მაშინ რატო გამოხვედი მიკროფონზე? იმიტომ რომ ძლიერ მინდა შევეტყე ამ უფროს სხვას არ ვიღებ, ნარკოტიკაზე, სხვას არ ვიღებ. პოლიტიკაზე არც ერთი სიტყვა ჩემი თუ ყოფილო კრიტიკაზე. არ დაგიწყებ დაგურგავს წყობა და კრიტიკია. არ დაგიწყებ ტყუილს დალ დაឆამი გარდაჭყვია. არ გეტყვი რომ შეყვარებული და დავისაბე პრობლემები ყველა და რა დამჩენია ჩემ თავს ეგიტება დაწყება. უბრალოდ ყველაფერი იქია და ჩემი ხელში სახე გეტყვის მე დავარდა მისამღერ და თუ მიწება დავისახებ. ესენი აზრი არ არიან რას ვაპირებ მე. დავიცახე ბავშვს მე, რას გინდა მაბრალე. უე ჩვენი მომისმენ, ვიცი კარგო ხვალე. მეგობრებთან შეიძენდი, მეგობრებს არ ეტყვი. დავიძახე ბავშვს მე, არ მეწყინება მეთქი. დავიძახე ბავშვს მე, რას გინდა მაბრალე. უე ჩვენი მომისმენ, ვიცი კარგო ხვალე. მეგობრებთან შეიძენდი, მეგობრებს არ ეტყვი. დამიძახე ბავშვს მე, არ მეწყინება მეთქი. ამერიკას ყავდა ბრიტნი სპირსი. მაგ დროს ქართულ შოუ ბიზნესს ჭირდა დიდი კრიზისი. მაკიაჟი ხელამასებული happy face-ი. ჩემ ბავშვობაში ყველას ელოდებოდა ჯეი-ზი. აი მე ისეთი ვარ როგორც 50, უბრალოდ არ მაქვს კუნთები, არ მიფრევია ტვირთი. არ მაქვს თუ ფახტა ჩაწერილი დუეტი, მაგრამ გვაქვს სიმღერა 185. ეს ვარ ქართული, რეპი ქართული. ჩემი სიმღერები თუ ფაქა შახური. ან ემინემი, ან დანასი. ეს არის რეპი უმაღლესი კლასი. თურმე ჩვენი რეპი მე ქაჩავ. ამბობენ კრიტიკოსები რომ ფორმატად წააგო, მაგრამ ჩვენს ჰიპ-ჰოპს მაინც ყველა ისმენს. იცი PR მენეჯერებმა რა გვიტყვეს, თქვენ ვერ წარმართოთ ბიზნესს. დამიძახე ბავშვს მე, რას გინდა მაბრალე. უე ჩვენი მომისმენ, ვიცი კარგო ხვალე. მეგობრებთან შეიძენდი, მეგობრებს არ ეტყვი. დამიძახე ბავშვს მე, არ მეწყინება მეთქი. დამიძახე ბავშვს მე, რას გინდა მაბრალე. უე ჩვენი მომისმენ, ვიცი კარგო ხვალე. მეგობრებთან შეიძენდი, მეგობრებს არ ეტყვი. დამიძახე ბავშვს მე, არ მეწყინება მეთქი. დამიძახე ბავშვს მე, რას გინდა მაბრალე. უე ჩვენი მომისმენ, ვიცი კარგო ხვალე. მეგობრებთან შეიძენდი, მეგობრებს არ ეტყვი. დამიძახე ბავშვს მე, არ მეწყინება მეთქი. რეპრაის თუ გადავიდა ფინალში, ჩვენ სიმღერებს უსმენთ დაკოპირებულს მოისმენ ორიგინალში. რუსთავი ორზე. მადლობ. Yeah, West Coast rapper. თუზი მაქცია, ანარქია 18 და ფეხურა. Yeah, yeah. რაღაც არა რეპერული ჩაცმულობა გაქვს. სამაგეროდ არა? სულია რეპერული არა ძმებო. მე სახელები, ესე იგი, როგორ არის, ვინ როგორ, ვის როგორ ქვია, ტუზი მაქცია? ანარქია 18. ანარქია. ბეღურა, ბეღურა რომელია? მე ვარ ბეღურა. ვა, ბეღურა! და შენ? თამთიკე. თამთიკე! თამთიკე, ჟიურის ხო შეაფასო. ძალიან კარგი, ჟიურიმ ჩვენი შეგვიფასოს თუ იძლება. გეგა, გეგა. ძალიან. მხიარულები და კარგები არიან ეს ბიჭები. პირველ ტურში რომ გამოვიდნენ იყო ისეთი ლირიული და მშვიდები და როგორც ჩანს გაეხსნათ. მე ერთ რაღაცას ვიტყვი, ეს მეორე ხარისხოვანი რეპი არ არის, თუ მეორე ხარისხოვანად არ ასრულებ და თქვენ შემთხვევაში აშკარად კარგები ხართ და მე მართლა გისურვებთ, რომ პაპსა გახდეთ იმდენად პაპსა, რომ მართლა ძალიან ბევრი გისმენდეთ, იმიტომ რომ გაქვთ ძალიან დადებითი ენერგია და კარგები ხართ მართლა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გეგა, მე ვანოს ვკითხავ, როგორ მოგეწონა ჩვენი West Coast რეპერები? როგორ გითხრათ, იცი ეხლა ნუ თქვენ დასავლეთიდან ხართ, გასაგებია, West Coast-ის წარმომადგენლები, ხო? ესე? ხო, ახლა მე როგორც ეხლა აღმოსავლეთის წარმომადგენელი, ისტი უფრო მომწონს, იცი რა. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, ძალიან კარგი ბიჭები ხართ, ძალიან პერსპექტიული და ასე გააგრძელეთ რა. დიდი მადლობა. მადლობა. და სოფო! მე ძალიან მომეწონა თქვენი ნამუშევარი იგრძნობა აშკარად, ძალიან ბევრი გიმუშავიათ, ბევრი ესე ვთქვათ, გილაპარაკიათ. გილაპარაკიათ, ხო. და მე წარმოვიდგინე როგორ დაიღალეთ, მაგრამ ენერგიულები ხართ და ამიტომ ბევრს იმღერებდით და ილაპარაკებდით კიდევ. დარწმუნებული ვარ. და მინდა ვთქვა, რომ პირველთან შედარებით მართლა აშკარად ძალიან დიდი წინსვლაა და ასევე გისურვებთ კიდევ უფრო დიდ წინსვლას, აშკარად ძალიან ნიჭიერი ადამიანები ხართ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის, თქვენ კი ძვირფასო მაყურებლებო. თქვენ კი თუ კი მოგეწონათ რეპ რაისის გამოსვლა, დაურეკეთ ნომერზე 910 დოლარი მაქვთ ჯეოსელის და ბილაინის აბონენტებმა. გავაცილო ჯგუფი რეპ.